დაწუხაროთ საქართველოში არამხოლოდ საქართველოში, მაგრამ საქართველოშიც ძალიან გავრცელებულია. აი ესეთი მენტალიტეტი მამაკაცებში განსაკუთრებით რომ მამაკაცისთვის თურმე შეიძლება მეურის ღალატი და ქალისთვის არ შეიძლება. ეს არის ძალიან დიდ ტყუილი. ცოტა ხნის წინ ხოლმე საერთოდ ჩვენ გვერდზე დაიדו კიდევაც ამონარიდი ჩემ ერთ-ერთი წლების წინანდელი ინტერვიუდან სადაც ვორე და ამ თემასთან დაკავშირებით საუბრობ, რომ რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი ტყუილი და დემოგოგიაა, რომ მამაკაც შეუძليا, ასე თქვა გაიარგამოიეროს და გაერთოს და რომ ეს გალათია არის და გალათია არის თვითონს მხოლოდ ის, რომ შესაძაც მამაკაცი ჩვენ საყვალს ეს ახსენებს. Também vídeoშიც ვამბობ რომ მაშინ რატო არ ვაძლევთ იგივე საფლებას ქალებს. ო პერიოდულო, ესეღა იარ გამოიარო და გაერთო. რა მატარა და მის უფლება თუ მოთხოვნილება რა. ანუ ჩვენ თვამთ ხოლთ რომ უნდა უვერდგულო თავიანთ ღირსებას, რატო საკუთართავს ართხოთ იგივეს. სად გიწერია ჩვენ წინა წერილში რომ ეს უფლება გვაქვს ჩვენ და რა აქვს მე უღლებს. ეს ალენ დიდი თქვილია იცოდეთ. შემოდუნ პასო რა გითხრა ეს აბსოლუტურად ქენი გადასაწყვეტია მე გისურვოთ მოთმინებას და გამძლეობა 20 წელია უთმენო 4 შვილი გყავთ ბიჭები მე გითხოთ რომ მოთმინებით მოეკიდოთ ამ ყოველებს და იილცოთ და სწხვოდ უფალსო უფალმა შეიძლება ლებინოს თქვენს მოულესო სწორად მომმართოს მიხვდეს თავის შეცდომას ხეთ შეცადეთ პერიოდულად რომ რაღაცნაირად მიახვედროთ გააგებინოთ და ნახოთ თუნცაა მე და გითხრათ რომ თულა მოცანას ეჭიდებით ჩეული ვარ ჯულზე უკიცესია და ძალიან ბევრი მამაკაცის და მაჩორის ქართული მამაკაცის ძვალსა და რბილში გამჯდარია ის რაღაცა მახინჯი და მოკიდებული სამწუხაროდ კიდევ უფრო გეუნებით, მაგრამ რა ვქნა თავა? მე გირჩიავდით, რომ მოთმინებით იყოთ, ჩემო ძისパსო, თუნდაც თქვენი შვილებისგან. იმიტომ რომ თქვენი შვილები ბევრად უფრო ძიმემდგომარეობაში ჩავარდებიან, თუ თქვენი ნაბიჯის შემდეგ თუ თქვენ თქვათ მეატო თქვენი მეუღლე, ვიდრე ხლა არიან. אביতো მოი ჩემი თხოვნა იქნება, რომ თქვენ ეს მოтვინებით შეხედოთ ამ ყოველფერს, მესმის რომ ძალიან მტკივნეულია და ძალიან შეურაცხყოფელია ეს ქალისთვის. მაგრამ აი შვილების გამო წადით თქვენ ამ სხერფულზე, ჩემირჩილო ეს იქნებოდა თან სწხოვეთ upwards და ილოცეთ რომ გონს მოიყონის თქვენი მეუღლე და სინანული მისცეს მას. დაროცი ალბეთ ეს იქნება უმჯერად ჩემი პასუხი თქვენს შეკითხვაზე.